გამედან ეგზაჟება. ანუ ეს ხელი გამედან. ანონი შეგეთ როდესაც ეს გოგონა. მე იმის წარმოადგენდა, იმის წარმოადგენდა. მე ვარ დამკვირვებელი, რომ დავუკვირდე. არჩევნები როგორ? ასაკები რომ ხარ დამკვირვებელი. ეს კარბატონი როგორ წადება შემო? შენ რას ბაზარ გო? მოიწვი შენ. შენ არის დამნაგები და დამკვირვებელი. ადი გოგზეინა. მოიწვინე და დაიწყებით წასვლა. წესი, წესი კარგი. შენ დაიწყე წესი. კარგი და არევა კიდე, ველაღა და არევა. როგორ დაგანება სათავე შეარჩევა? ვაჟი, ჩვენ ამჯერად გავატარ ძიმოში, როცა გავატარე. აი, რომ დენი ჟარი. რამი დაგა? ბატონო, ეს კარგატონი როგაბდანდება? მე შემოვნო ცოტა. შემოხვით გავატარეთ იმ შემთხვევაში. გამატრდი რეგისტრაციაში მე რო არადგენ ეს ხატამალო არადგენ არა მათ ხატამალო არადგენ ეს გოგო გამატრდი შემოგძანდები ეს გამატრდი რეგისტრაცია რომი შემიბავო რომი ეს ეს